იფლა. დედა მოღო, რა სუნებია, ჰეი! გეუნები რა, არაც მაკურამ გაკედა, იმი მერე პური და ყველი ძლიერ დავავთუ. რას აკეთებ, ბუნევარდო? რას ვაკეთებ და შენ რო ძალიან გიყვარე იმას. აი, მე რომ მიყვარს, ეხლა ეგ სიწყლია. გამიზერი წინა. უკვე ხომ არ თუჩინა, გადი მოჩენი მე. კაცი შენაი. ეგე ვოიდა. ტუალეტში ჩასაკეტი ვინ გაიტეხა რა? გამომძიებელი, შენ ახარ გოგიტა, ეხა მე და მანო ეგ ვეკითხები მაგასა. ოიმე მიხოძიო, ეგ რა იყო კაცო? თან ვიჭიქი და თან ხელით მეჭირა იკარები. ჯო, დაუკურებელო, არასწორად გაზდილო. ჭამი წინ მაგარი უნდა ილაპარაკო, ევერია. ინუ შაგერგოს მიხოძიო. ეხლა რაღა შამერგობა რა. ოხ, შეკრებილ ხართ. ბებო სად არის? თაი და ქალთან იქნება რა, მაგ დედას. საერთოდ მოვიდა ეგა საში, ჩამოწვეთ ვინმე. მოვიდა ხო? მომისმინეთ, დღეიდანა უფრო უნდა ვიზრუნო ბებოზე. მკითხავმა გვითხრა დაუჯერეთო და იზრუნეთო. დებს ამბობ, შვილო, ეგ რა, მკითხავმა რო არ გითხრას, ისე რა არ იცი? და მამაზე რაო, რა გითხრა მკითხავმა, დაეკიდეთ თიკანზეო. შენზე არ გილაპარაკია. მაგა გეუნები, ეთერაზე რო ლაპარაკობდი და ჩემზე არა, მაგაშია მთელი უბედურება. უყურე ერთი ამათა. კარგი რა, დაანებე ბებოს თავი. კიდე იცი რა გითხრა მკითხავმა? რაო? უთხარი გოგიტა. ო, ისა, მიხედეთ მაგ ქალსაო. კარგად იყოსო, რომ თქვენც მერე ეგრე წაგივოთ საქმე, როგორც მიხედავთ. აი გითხრა. რა კაცო, ვაჭმე ვასმებ და კლის მეხას ხო არ გავუკეთებ, რავი რა გავაკეთებ. ფერს მულაპარაკობ, კაცო, გადი აგე ბაღის ბოლოში და დაბარე. დრო არის უკვე. შენ ამენ უმასწავლი რა უნდა გავაკეთო? ძალიან კარგად ვიცი რომ უნდა დავბარო. აი საღამო იკიდე, საღამო, შაული მკითხავსა და ერთი გავარკვევ, ვისი დარიგებულია ეგა. თუ ეთერა არ იყოი, გადაბაჭე თვალებთან თავი. წავედი. მაიცა მიხოძია რა, მეც წამოვალ, ჰა? თუ არ წამოხვალ აი რა, ჩემს ფეხევად ვინდა ერთი. მაგათ უნდა კიდე დავატკნე, სულ გაბროჟებული ვარ რა. მე ერთი ამასვე წყალს არავინ ჯაასხავს აქა. ურა არ არის ესა. რა იყო? ეჭო ბეძაღლო, შენა. ისევ გამოგაგდო ნანულამა, რა გინდა აქა? გამომაგდო არა ისა კიდე, ჩემიც წამოვედი. აა, შენი ტეყნა ამ სიცივეში აი ეგ მოგინდა ყოფნა. ო, მამენატრება ხოლმე და შამოული ხოლმე ნივას. სიმართლე თქვი თორე დაგაგინი იცო. ხო, კაი, ხო, გეტყვი. ნანულას არ გამოვუდივარ, მაგრამ მაგი გულისთვის გამოვედი. რასო, ბიჭო? რა ქნა იმ უბედურმა იმანა? რა ქნა და მკითხავთან დაიწყო ბიჭო სიარული. ხო და უთხარი აღარია რომ მეთქი. დაიცა. ბიჭო ყველა იცოდე შენა მაგ კითხავა მთელ სოფელში არევდარია ყველაფერი. უნდა გავაკეთებინო ეგა იმასა. მოგელასა. კიდე წამოყვევი მე და ჩავატკავ თავში რაღაცა ჩავაგდებ მეშოქში. შენა ბიჭო გიჟი ხო არა ხარ? რა მეშოქში წააგდე ხო დაგვიჭირეს უყარანი. მივალ ვეტყვი მოგელასა. თუ კინა რო აი მაღაზია გქონდეს, აი მკითხავი გააგდე თორე ანა ვინ კარგის მეთქი და გაუშვებს. რა აზრი აქვს ვერ გავიგე რა. ეგ მზიას კაფეში შევა, ანა კიდე ვაჟ მოძაულასთან რა. სადამ მეულოდიო მაგიდე და გურჯაანამდე იო. როგორ მიუხედრელი კაცი ხარ? წავიდეს და გურჯაანელებ უკითხავს, რას გადაგვეკიდა ჩვენ? ხო. შენ მიდი ახლა აი შაიტანი. ხო. მარო ძალო რაღაცეებს გაჭმევს ახლა. კიკრიკო იქნება. და ჩემენი უკვე გამოგიტანე. აუ რა ჯიგარი ხარ მართლა? აი მე თუ მართლა ვერ არის ეს უბედური ესა, ჰა? მაგას გავამკითხავ. და რაო? ეთერასო უნდა მაეფეროთო და კარგად უნდა მაექცეთო თუ გინდათო რომ კარგად იყოთო და თუ არა, რაო? აღარ უთქვია ეგა მაროდეი და რავი მკითხავსა. რა გითხრა? არა, მაგისი თქმა ნეტა რაში გჭირდებათ რა, თქვენ არ იცით რომ უნდა მაეფეროთ თუ როგორ არის თქვენ? მე ვიცით ქალო რა ერთი და იგივე სატრიალებ დილიდან. მე ეგრე მიყვარს ეთერა ბაბო, რომ ჩემ ცხონებულ მაშობაბოსაც მირჩევნი. ეგა ბალღობაში ჭურჭელებს მიმალაო და მაროდეი და მე ბაკურას აჭმევდა ხოლმე, ხო? ეგე მაგას გაუწუწკებია ბაკურა. ვა, ეთერა ბაბო. ჩემი ტკბილი ბებო, ვინ არის? ჩემ დიდი კოი გაუღვიძნია, გაუღვიძნია. რა ხდება? ხო გაგართა ვარ. არა, რამეს ხო არ მიმალავთ? რაიმე, რას უნდა გიმალავდეთ, ბებო, არ შეიძლება რომ ისე მოგეფერო. როგორ არ შეიძლება, მაგრამ ვიფიქრე, ცუდი პასუხები ხო არ მოვიდა მეთქი? რისი პასუხები ეთერა? ანალიზებისა. რა ანალიზებისა? გულს ნუ მიხეთქავ ეხლა. ხო და მეც ეგ ვიფიქრე, არ გამიკეთებია და აი ეგრე რომ მეც ცოფიანები ვიცა და კოცნა რო დამიწყეთ, არ ვიცი. კარგი რა ეთერა ბაბო რა, გვიყვარხარ და მაგიტომ. გაჩედი შე მაიმუნო შენა. კარგი რა, წავედი მე. კარგა იყავით. ხო, კარგად, აბა. ჩაი გვარ დაგისხა. ჩაი. ხო, დამისხი შენო დამისხი. მაროდი. ტიყლიყოების შასწი კოლა მოიდა. წავედი მე. არა რა. გამამზიებული სხვანაირად არის მოწყობილი. ეგრევე მიხვდა. ჯაგი ფოცხვერი ოხერი ხანთ. ო როგორ ახარ ქალებო? ძალიან აინტერესებს ეხლა ჩვენი ამბავი. ყიყლიყოებზე დარდობს. შენ კი ჯაკოლა? ო, ყიყლიყო, მარა უნდა ქნა აბა. არა, არა, არ შეუწვა, მე ცუდად ავხდები სუნზე. მე რომ მომიდება ხოლმე მაშინ აღდება ცუდად აი ესა. დაიყო, მოგაწვე, შეუწვი. ჯიგარი ხარ ხო? აბა უყურეთ ამას, რამ სიგრძე ფეხები აქვს. იმიტომაც ყველაფერი კიდია ზედა. ზინავს არ ხედავთ. ვარდო. ვარდო. ვარდო მეთქი. აა, შენი სყლა. რა იყო გოგო, რა იყო გოგო? აცი კაცო, ფეხები უნდა გამომხვეტო. ვერგან მე ფეხები გარშემო რომ ჩამოიგა არ შეიძლება? ბიჭო, ტანახებს რომ ყრი, საცა გაივლი. ცუხელა სად დააბოტებდი, ჰა? ან რომელზე მოხვედი, ან სად ეგდე, ჰა? მე ჩემ ცოლთან აღნიშნე. აიმე, მამიგოდეს თავი. შაირიგდიეთ ბიჭო. არა კაცო, გაშორება აღნიშნე, შაირიგდი არა ისა კიდე. და ჭყიტაშვილების მამა-პაპეულ სახლში ეხლა მაგან უნდა იპოგინოს, არა? კარგი, ეხლა გაჩერდი რა, ძალიან კარგად იცი რომ ჭყიტაშვილების მამა-პაპეული სახლი ეგ არ არის. სამაგიეროდ ყველაფერი ამან მიტანა, გაიგე და თავის ხელით გამამატანა საგვარეულო ნივთები რა, ეს ყველაფერი. მიდი მომეცი კაცო, მე შაგიბა. სად დავდე რა, მიგონია ეგ ადე. მიდი ნახე კაცო, არ დაკარგოს. სად არის? აი ეს ბეჭედი ეგე? ჩვენი დიდი ბაბოს ნაქონია, შენ აქონდე, გესმის შენა? აიმე. თუ კიდე ვინმე გამოყვა და ბიჭი გეყოლა, იმას ვაჩუქებ. მანამდე ჩემთან იქნება. დანარჩენი სადაა? დანარჩენი ახლა ვერ გავიგე რა, საგვარი მე ყوار წამოიღებდი, ნიშნოები ბეჭედ ყوار წამოიღებდი არა? ძეწყვი ბიჭო. ძეწყვი ვალებში წავიდა. თუ შენ დაგეცა მეხი რა. სად არის ხოლესტერიანი გუგუისა, ჰა? ვინა კაცო? ვინა შენი ქმარი? იმე, რა მკითხავთან რო ვიყავი, ეწყინა და გამებუტა. წავიდა. არ შეგაგინა? აბა მაგას როგორ გაგაბედავდა? ხო და ძალიანაც მიუქარნია, გაიგე შენა? როგორ შეგა? რა დედი ხარ, რა მიგაგ, რა მოგაქა ეკითხა და ეჭემის კი კოლი გავშენა, ა? აი შენ რა მაკალი ხარ კიდე რა? კი. რა იმაჭმე ახლა რა არის საჭმელი? უიმე ბიჭო, ხიზილალა მაქვს. რა, როგორ მართლა? ისა ოღონდ ადრეჯინის. წავედი კაცო, წავედი. მაიცა კაცო არ გაფლაგო ეხლა რაც დაგრჩა. აუ ჩანგლით აჭამე რა. აი ხო. გამაგიჟებს ეს ქალი რა, გამაგიჟებს. დილიდან გავარ და ისე ვაზასთან და ნორათან მივდივარო. მაგალია ეთერადეი და ის მაგას საყვარელი ხო არ აყავს, ა? შენ თუ ჭამე რა, საყვარელი შენ ანულა საყვარს თუ კაია. რა ზანგოგო? კითხავ ნათქვა, მაგას ბერებს ეუნები გოგო, დაიჯერებს ეს მართლა. ეთო, გამიხდაგული მოკრა მიწოდე შენა. ბიჭო, ეგეთი უტუნე რანაირად ახარ, ჰა? რამდენ ამეს უთმებ შენ ცოტსა და მკითხავთა წასვლის გულისთვის როგორ ეჩხუბე? ო, 11 მამივიდა. 11. შაურიგდები, მაგრამ ბოდიშს არ მოუხდი. მაგის იმრალია მაინცა. არ მოუხადო ბოდიში და ისე შეურიგდი. მე. ისე როგორა? საჩუქარი რო უყიდო. საჩუქარი. ო, არა. მაგა ისო ბოდიში ჯობია. აი. უბასო მაინც არის მაგის გამაზირე. ნუ ხარ ბიჭო ეგეთი დამწვარი, ნუ. წავალ მაშინ და ბადრინი თესებს მოუტან. წელიწადში რო ორჯერ ყვავდება იმასა. აი, გაგიჯდება ნაროლა სიხარული. ხო მაგარი მოვიფიქრე. კარგი რა ბადრიჯნის თესლი? შენა ნორმალური ხარ? ან დუხი უყიდი არ ბეჭედი აჩუქე. ხო, წავალ რაღაცასა ვიპოვი, მაგრამ მარო, ისა რა ქვია, კიკრიკოები არ დარჩა? არა. ო კაი, მაშინ და წავალ ვიპოვი რამეს. არის. აი ვარდო, შენ გაგიხმა ეგ გოგრა თავი, ჰა? აი მოდო და ქალი ზღვის ტუალეტში უნდა დავდიოდე, ჰა? ეგ ყველამაც რო არ დაადგა საშველი ახლის გაკეთებას, ჰა? რა არის ესე კაცო? საკეტია გაფუჭებული. აი, იმიტომ არ მიყვარს რა ზღვის იარაფერი. ვაგიდე დავატირე, რა ვაჩუქო, ჰა? სულ ამ ორო ვაჩუქო აყროლებს იქაურობას საქმეში არ მინდა კაცო. ბადრიჯინი თესლებს ვაჩუქებ. ეგე ჩემი საჩუქი. ვაიმე! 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 მილიცია! ვაიმე! ვაიმე! გამოიშვით აქედანო! ვაიმე დედა! გოლა! იდოქში აი რას გითხარი? ყველაფერი იგრე იქნება რა. მიდი ახლა შენა ქოხტა ბიჭო, გახსენი გული, აბა. ვაიმე მაგთითით არა კაცო, მარჯვენათი გახსენი ხო? აი ბედი არ გაგებლოკოსო. ოჰო, აბა სულ კარგი და კარგი იქნება რა. ხო, თავისუფალი ხარ ეხლა წადი. ოღონდ იმ აფერის ფული გადაუხადე, მიდი, ხო. წადი აგი. ბოია, რამდენი გინდა გიყენებიან? ხო. აუმარჯო, მეგრელო. გამარჯობა. მაიტა 20 ცალი ხინკალი ჩავყარე რა. კი ბატონო. სასისკებიც ხომ არ ჩავყავე, სასისკებიც. სუპერები მაქვს მოტანილი სუპერები. აბა, აი ჟავანაძე რომ ვჭამ და 61-ში ეგეთებია ზუსტად. არა, არ გინდა, არა. არ გინდა, მიდი ჯერ ხინკალი იყოს, მერე მოვიფიქრებ. ეს ვინ არის? შენც დაინტერესდი ხო? მაიცა, ეს ის არის ჩემი და რო გამიგი, რა? შენ გაგიჟება ეძახი და სულ გაგიჟებ შენც. დაჩეკიბიდი, ყველაფერს მოგიყვება ზეპირად, აბა? ედი ხინკალი ჩაყარე შენ მიხედავ შენ საქმეს კაცო. ვა. აჰა. შეიძლება? თქვენ მკითხავი ხართ, არა? ბავონც, ვარდოჯან, ბავონც. ვა, ვუნცეს. კამაც. შენ რო კაი კაცი ხარ, იცი, აჩაინი კაცი ხარ. ხედავ, ვარდოს ვენაცვალე, ხედავ. პირველად დაგინახა ბიჭო და სახელიც გითხრა და სულიერ მდგომარეობაც უცბად მოგიყვა, ხედავ. მაისა ერთი კაცო. წერა გაიგო ჩემი სახელი და ეგ იღა ეგ არის რა ეხა. შენაც ოს რო გაშორდი, ისიც აწეღან გაიგონე? და პრობლემები რო გააგდა შენა შენ დასთან რო იმალები ეგეცა? ოპა. შენა მაიდა მეც მიმკითხავე, ოღონდ ყავას არ ავსავ, არაღზე მიმკითხავე. აი მე სამას ხარავ, არა ძალიან გენაცვალე რა. კარგი და ემაგ რაღაცებს საიდან იგებ შენ, ქალო? ბედის წერის წიგნში წერია. ხო და ეგ ემაგ ბედის წერის წიგნიდან ფურცლებ რო არ ამამ ამოგიხევ? მე მერე გაიგებ, თუ არ ახსენე დალევ ჩემთან ერთად, გაიგე? კარგი ხო, აბა მიდი მაიდანე, მიდი, ხო. აჰა, მოგე? მიდი. გამოუში არაყი, გამოუში მიდი. ინა გოთა? ხო. ეს სკოლაც მეცოდება რა, ეს ნანულა მაგარი ტიპია, კაცს ყიყლიყო როგორ უნდა მოანატრო. გვეცხები ენანება მაგე. არა და იცი რამდენი ქათმები ხარ? ბადრიჯანი რატო არ ენანება? შენ რა გონია რა, მაგათ ფული არა აქვს? მაგრამ ნანულა რასაო? კაპიკს ვერ გააგდებინებ, კაპიკს. დარწმუნებული ვარ ნანულას სამალავი გამოტენილი აქვს ოქროებით. ეგ ისეთი არის. ვაიმე ქალებო, ვაიმე გამძარცვეს. ვაიმე. რა იყო გოგო, სახლში შემოგივარ და თვინდა? არა, თქვენთან უგორნიაში გოგო. ვაიმე, რა გახდა იმ საკეტის, რა გაუხდა მიხოსა მაგ საკეტის გაკეთება, ჰა? უბორნიაში ვიჯექი თქვენთანა. საკეტი რო გაფუჭებული იყო, აი ესე მეჭირა ხელითა. უცებ რომ მოვიდა. დიდი არა წამადრო კინო ჩემი ბებოს დაჩუქარი. მეჭედი ვაიმე. კარგი, დაწნარდი, აბა დაწნარდი ცოტა და უბორნიაში როდის აქეთ დაიდიხარ სამკაულებით და ბეჭდებით, ხო? მიდი რა ეთო, დაურეკე გოგიტასო გამოიძიოს რა. ხო, დაწნარდი რა, ნუ დაიცა. გოგიტა მიხედავს მაგ საქმეს, ხო? ასიანი რა. ასიანი ვიღაცა შინაურის გაკეთებულია. ვაიმე, ვისი ქალო? მიხოსი? ეთო, არ დაურეკო გოგიტაი. გაცშე. მიხოსი არა კიდე ეხლა. მე არ მithქვავს, ქალო, ეთო მათქვა. მიდი ეთო დაურეკე გოგიტასა სანამ სადღაც გამძვრალა ეგ ოღერი ეკა. ჯუ დაინახე, მოგერე ბიჭო. დაინახე რატომ მაგათი რაღაცეები მითხრა. აბა. ესე იგი ცოლმა იყო ნახარსო. რამასაო, კოხტასაო. გემრიელსაო და ბიჭ გაგიჩენსაო. ბიჭო, ე რა მაგარი ქალია, ხო? ნეტა ბაბო ჩემი იყო რა, ქალბატონო სირანო. აბა იმ დასვა სული აძაღლდეს იმის ყველაფერი. რა ენა ბიჭო ამ დასვასგანა, ჰა? ძალიან კოხტა თული და პაპა შენ ვარდენასა, ხო? რაც ეგ საიდან მაიცი? ოი, მაიჩმა ზოლოტებია რა, მოგელჯა. საიდან იცი და აი ბედის წიგნში წერია იქა, ხო? მოდი ერთი კიდე დავლიოთ რა, შენი ჭიმე რა, შეგენაცვა. მე уже სულს კაც. уже თუ რამი ვარ რა. ბატონო ვარდო, ის ჯერბეტი მოუსწრენუ შენს ჯერბეტი. აი ასაკოვანია მაინც რაც არ უნდა იყოს კი? ხო და თან დღეს ბევრი სამკითხავო აქვს, ძალიან ბევრი. აბა, აი კეთე აქეთ ახლა შენ სულ ყველა გაუშტი ეგენი, გაიგე? ხვალე მოვიდნენ. დღეს მე და სირანო შემოდა ვიქეიფო შეგენაცვალე. შენ და შენ მადამ ხო დამიგუბეთ თლად ბიზნესი. შენ და რა მოგელიდა რა, სულ ყიდე და გაყიდე რომ გაწერია რა. ვერ ხედავ ეს ბიჭი ათაიმიროა, ჰა? მაინც რა მოგველე ხა გეხვეწები რა, ეს ქალი გავიცანი ეხა დღეს ბოლომდე უნდა უბეროთ მე და შენ. რა კარგი ქალი ხარ. აი და გეხვეწები ცხვირზე მაკოცნე. მამა ცხვირი არა, გინდათ აი ხინკალი ხო არის აქ? დააკოცა ხინკალს. კარგი რა. პაჩი შენა. აბა მოქალაქე ნანულა ჭყიტაშვილი. დაწვრილებით გაიხსენე ბოლოს როდის ნახე ბეჭედი და სადა. სადა და ჩემს ხელზე თქვენს ტუალეტში საკეტი იყო გაფუჭებული და ხელით მეჭირა ქარი. მართალია, საკეტი გაფუჭებულია. ისე დილითა გულმა მიგწნო რომ აი ეგ რაღაცა ცუდი მოიხდება მეთქი, რომ გამივდიოდი სამსახურშია. ისე ნანულა, ცუდად არ გამიგო, მაგრამ აი ეგეთი ძვირიანი ბეჭედი რა ტკიდოდა ტუალეტში, ჰა? შენა ბიჭო, მაგ ჭორებს შეეშლი და წადი საქმე გამაიძიე რა. დამშვიდი ნანუ, ჩემთვის კი არ გეკითხე. გამოძიებასაც სჭირდება ინფორმაცია დეტალურადა, ხო? ვარდუა გაშორდა ცოლს. იმ ქალმა დაუბრუნდა ეს ჩვენი საგვარეულო ბეჭედი. იგრე გამეხარდა. გავიკეთე ხაზზე და თვალის შირიმით ვუფხილდებოდ. კარგი ნანუ, კარგი, ნუ მოსთქვამ კაცო. უბრალოდ გაიხსენე დეტალები, ყველა წვრილმანი გვაინტერესებს ჩვენა, ჰა? როგორ რა ვითარებაში და რა ხდებოდა დანაშაულის ადგილასა? ბიჭო, რა ვითარება უნდა ყოფილიყო დანაშაულის მომენტში, ქალი უბორნიაში ვიჭედი. შეუზრდელო შენა. არა, ნანუ, ეგ კი არ მიგულისხმია. რა ვითარებაში დაგაყაჩაღე იმეთქი, გაიხსენე რა. კარგი, ხო, ბოლოს გეტყვი მარტო. მიდი, ხო. აი ეგრე ვიყავ. ხელითა მეჭირა კარი, ხელი გარეთა მქონდა. მოვიდა უცებ, ჩააჭირა კაცსა წიხლი და გამაცალა თითიდან ბეჭედი. ნანუ, ხო არ გახსოვს რა ფერი თვალი ჰქონდა, ჰა? მაგის სახე რო დამენახა ბიჭო, თვალის ფერი რაც მინდოდა იქვე ჩავაკლავდი. დამშვიდი ნანუ, ბეჭდის თვალზე გეუნები რა ფერი იყო მეთქი. სადმე რომ შემხტეს ხო უნდა ვიცნო არა? ლურჯი. ლურჯი. იგრე გაიქცა თვალის მოკვრაც კი ვერ მოვასწარი. აჰა. ესე იგი სპორტსმენთანა გვაქვს საქმე. კონკრეტულად მორბენალთანა, უფრო კონკრეტულად სპრინტერთან. მაშინ რა თქვენ ტუალეტთან ტარდებოდა ეგ ოლიმპიადა კაც? ბიჭო, ვინ არის ეს უშორებელი ჭინგი? ვერ გავაგდი აქედან. შაური რაღაცა და ტუალეტი რომ მაანდომოს და წავიდეს. ის ბატონო, ბატონო, ესტერიკია სიანჩა. როგორ ვათქმიდე მე საფესო მოგელი მანია მოიგო მაღაზია კაფე შაბოშიო და მოზოჯიშიო კაცი მოწამლე უმას ვათქმინებ. რა გაყვინებს არავინ გაიგოს. ეს ხა გუჯია და იმაი ჩემო ქალბატონო ის არის რა ქვია კაცო სიანჩა. მაშინ აიღე და გაათკე აქედანა. აი დღევანდელი დღე ჩაგვიშალა მიწა და საყრელმა. აბა კაცო აბა. რაო? რა? არაფერი გენაცვალე. წადი ეხლა შენაც სახლში დაიძინე დაისვენე წადი. ა? ვინ ახალი გაბატონო? ეს მკითხავია, მკითხავი სირანუშა. სირანუშა ბიჭო. ვინა ვარ და მე მოგელი ვარ და ზომანია. მაღაზია კაფეს ჩამო მოსაჯის ელექტრონული მართველი, აბა? მოდი, იდინა. დედა, ხედავ რა მაგად, რა ხედავ? არა უშავ რა. თვალია ადამიანი. რასა რა უშავს კაცო? მაშინ მეც დავთქვები და შევაგინო ვინმე ეს კარგი იქნება? შენ რა, ესე იგი არასოდეს არ გიქნია? არა. მიხვეს ვენაცვალე რა გაგჭირებია? ვენაცვალები მე შენა იქნება ეხლა მე შენ სად არის აქ ჰაჯი რომ ატრი აქ? ჩვენ სასიკადულო ნათელ მხირვეზე და მკითხავზე ქალბატონ სინაშაზია მომაგას. გავანათელე მაგას თუ დაუბრუნებ თვალებსა, აი მუჩავკრო შუმში შუაში უღურეთი ამასა. რა უნდა მაკაცა მოგელჯანა? რამ გააღიზიანა? ეს არ არის. ამას უყურე შენა. ბიჭო. ხო. რა უხერი თან კაცსა? დააგიპნოზე შენ ჩემისა შენა, ჰა? არა, თვალია. გაგათურალებ შენა. ბიჭო ვარდო. მოღრო კაცო, გამაიხედე. ამბერი ხარ და აი დედა გამქრალი აი სოფლიდანა. რას უშვები სოფელ ქალაქსა? რას აგოხარ შენ ჩემს გადაგრეულო შენა? მას შესხომ გიკითხება ჯიბა იმან ამან. მე ძალად მიკითხავა და გამიშალა რაღაცეები, კარტეებმა მაყარა. მე მეგონა ტოლიდობა და სვეთამაშებოდა რაღაცეები მითხრა ჩემისა, მაგრამ რას აკავს ერთი შეყიდე ბიჭო? მოგელჯან, მამა შორე ეს კაცი აქედანა, მინა მლალაძია. შენ ხო არ გინდა ეხლა რომ აი გაგლიჯო შუაზე შენა. მედე აბა, მედე გაგლიჯი აბა, მიდე. გაგამინდე შენ მიხო არ გამყოფა შენი ჭირი მე მომხედი აქეთ. მე მომხედე მიხოს ვენაცვალე. მე და ქალბატონი ეთერის ბიზნესია ეს და თორემ ის არ გაანდომ და საინუმოდ შეგვენახავ ხო? მაგაბელი გამჩებით მიხო. იცანი ეთერი. რა რა ბიზნესია ხო? მე ხი კიდე გეცეს შენა ჰა? ბიზნეს გეგმა ჩაგვიშალა. აბა თქვენ ძალიან კარგი მო თქვენ რა. აი რას მამცემთ რომ არ გაგთქვათ არსად ჰა? მოგებისამი პროცენტი. აი 60 თუ არა და იცოდე კინა ჩემთვის გითხვია კინა ტელევიზორში გამოგიცხა. 60 არა ისა, თანახმა არა ვარ, წავედი მე. მაიცა 20 იყო. 10%. 15 და ჩავარყათხი. კაცო, თანახმა ვარ. რა მაგაფიკრებინა თქვენ კარგად. რა? არაფერი ვარდო, შენი დინა რა ფულსა შოუგო. აი თქვენი კარგი. მაიტა ხერი ხო, მაიტა. აჰა. ჩემი რას დაგეღია ბიჭო იქ პირი ჰა? წადი მოძებნე ჩემი ბეჭედი. აჩადე ქალო, ხო ხედავ რომ სპეცოპერაციასა გეგმავს. არა, აგოგით. ო, მაშ, ო. წავალ ისე მე თვითონ გამოვიძიებ კაცო. ეს ვის იმპოვნელია ჰა? შეოროსანო შენა. დარულ აქ არის. აქ არის, მაგრამ შენი ნერვები არა აქ. ანუ. ჩამირიგდი რა. კაი ბიჭო, მაგის დროა ეხლა, ჰა? მე ანუ ტაჯი აქაც შემოიფლი ყლორტო. მზი ვარ კაცო, მეტი რაღა დავჭდე. მაშინ ადე. გიჟია ესა კაცო. ნანულ. შამირიგდი და აი ამ ხალხთან აქ პირდები რომა აღარასოდეს აღარ გაგაბრაზდებ. დასტურაცა კიდევა. ეგე ბეჭედი. საიდან აქ ბიჭო ეგ ბეჭედი? ვიყიდე. ჩემი ბეჭედი? შენ იყავი კაცო, კიდეღა თითი რო წამაცალე ბეჭედიან, ა? შენ იყავი იქ, კი არა და რა კიდე რას მიყვირი ხარ, ვერ გავიგე. მე არ ყოფილ ვარ. აიმე, მეზობლებო. ერთია ეს ტაფა მათხოვთ. კარგი, ნუ მოდი აქ შედი. ესე იგი, კოლამ მაიპარა ბეჭედი. რა უცებ გამოიძიე გოგით. დაელოდე შენ რა გენერლის პაგონებს. არა ჩემო ქედანო, გენერალ სიმუსი. მაკლავს მაგუბედურს, მაკლა.